დღეს ოპელს მიუყენებთ ახალ ნაწილებს. ხო? What up? It's back. გამარჯობა ხალხო, როგორ ძანდებით? დაბრუნდით მომდევნო ვიდეოთი. დღეს დიახ, როგორც დასაწყისში ნახეთ, უნდა ჩავაყენოთ ოპელში ახალი ნაწილები, რაღაცა ნაწილები შევიძინე და მეთქი ბარემ თან ჩაყენების ვიდეოსაც გადავიღეთ. კონტენტი გამოვაკაი ალბათ, რავი. ხო? მეტია მოგეწონებათ. მოკლედ, რავიყიდე ახლა მე. აი ეს ჰაერის ფილტრი, გიგანტური. რომელიც დრეკადია. არ ვიცი როგორ ჩავაყენო, მაგრამ რამეს მოვიფიქრებ. ხო, ну როგორმე თუ არ გავტეხე დავაყენებ. ასე დავაყენებ. სავარაუდოდ დადგება აი ესე. რაღაცა ესე რა მოკლედ. უკან მინის საწმენდი მაქვს გაფუჭებული, ნორმალურად აღარ წმენს, ძალიან ძველი არის. ახალს დავაყენებ ამასაც. ეგრეთ წოდებული პაუერტნიკები, მოხვების მაშუქი სიგნალები. კი მუშაობს ჩემი, მაგრამ ძალიან გაკვეთილდა და თეთრფარებს, თეთრი ისინი უხდება ხო ხტებით რა და ესეც პაუერტნიკები. თეთრი და ლამაზი იქნება. ხო, ჩემთან უბანში თუ გაიგეთ წუილის ხმა, ესე იგი მე ვატორმოზებ ჩემი ოპელით, იმიტომ რომ კალოტკები გამოსაცვლელი აქვს და ხუნდები, სატორმოზო ხუნდები გამოსაცვლელი აქვს და ახალი ვიყიდეთ. მაგრამ დღეს არ ვიცი ამას ჩავაყენებ თუ არა. ამას საერთოდ განახებ რომ ჩავაყენებ. უცებ უნდა მივიდე მივაყენო ხელოსანთან, ასე რომ უბრალოდ გვეწოდინება რომ გამოუცვლი. კაია, იცით უკვე. რასაც დიდი ხანია ვედებ და ძლივს ვიშოვე. არ ვიცი რატო ვეძებ დიდი ხანი, მაგრამ აინც. ჩიხოლი, ჩამოსაცმელი. ეგრეთ წოდებული რიჩაგის, კარუკის რიჩაგის, გაცვეთილი ტყავი არის და ნუ ეს უფრო ლამაზად გამოჩნდება რა თქმა უნდა. დიახ და დასკოჩილი და დაწებებული მაქვს მძღოლის მხარეს სარკე. ახალი სარკე. სარკესაც გამოვთვლით, მაგ პროცესსაც განახებთ ალბათ, როგორმე დავაყენებ კამერას და გამოჩნდება ყველაფერი ალბათ. ესეთი არაფერი არ გამომიცვლია მანქანას და პირველად გავაკეთებ. მე ხმეც წავლობდნენ ნელა მანქანის შეკეთებას. ამ მანქანამ მასწავლა თუ მასწავლა უკვე მანქანის ხელობა მგონი. ხო და ესეც ასე, ამ ნაწილებს შევცვით შემოკარგებო. იმედი არაფერი არ გამომრჩა. 1-2 საათში სახში საქმეებს რომ მორჩები, ჩავიტან და დავაყენებ მაგასაც განახებთ როგორ დავაყენებ. აბა ჰე, წავედით. ნეგარი მოკლედ. ჩამოვიტან ეს რაღაცები მანქანაში. ჯერ დავაყენებ სავარაუდოდ ამას. მერე მოუყვები დანარჩენს, ჯერ ადვილი რაცა იმას გამოცვლი და მერე უკვე ძნელებს ჩავაყენებ და ის ფილტრი მაინტერესებს კიდე დადგება თუ არა. შეიძლება ვერ დავაყენო და ნუ შეიძლება სხვა დროს გადავდო მაგის დაყენება, მაგრამ ნახო, შეიძლება ყველაფერი გამოვიდეს ისე როგორც დაგეგმილია. მუშაობს, მუხარვებს გერდირობის. ნახოთ რა იქნება. ასთე გამოიყურებაო. აი, ცუდი არა ამგონი. აგერ პავაროტნიკი. შენი არის. შემომიღამდა, განათება არ მყოფნის, მაგრამ იმედია ხედავთ. მშვენივრად გამოიყურება მანქანა. ეს მოუხდა თეთრი პავაროტნიკები. ძალიან მაგრა დამევასა და შიგნით ფილტრიც უხდება. რავი, მუშაობაში ხელს არ უშლის, მერე დავაკვირდები თუ რამე ისე ვერ იყო, ალბათ ამოვიღებ, მაგრამ ჯერჯერობით სავარაუდოდ კარგად იქნება.
აჰა, სარკეს დაყენდა. აი, ძალიან ძნელი ასეთ განათებაში გადაღება ბოდიშს გერდით, მაგრამ სხვა დრო არ მქონდა რომ გადამეღო და ვერ მოუსწარი საღამომდე არაუშავს ხდება ხოლმე. ეს თქვენ მაგირას თქვი არაუშავს. ამ შენერად გამოიყურება ღამეში ეს მანქანა, იმენა რა, იხოდება რა ოპელი რა. იმ სარკეს კიჯობია. ახლა განახებთ ამ სარკეს ჯერ. არის ეს სარკე. ეს არის ძველი სარკე. ხო ხედავთ რა მახინჯობით დავდიოდი. ახლა კარგი იქნება. თუ მოასწარდა ელემენტმა თუ გაძრო, ამასაც დავაყენებ, ჰე. აი ხავე დავიწყოთ ჯობია ამის დაყენება. ჩიხოლის. დია, ელემენტი დამიშდა. მე ხო ბედი არ მაქვს. ის რიჩაგის ჩიხოლიც დავაყენე და კარგად გამოიყურება. ალბათ ღამე ვერაფერი ვერ დავინახე. ამ ვიდეოს ახარ დავამთავრებ, სავარაუდოდ ხვალ გადავიღებ კიდე მანქანას, მივალთ მანქანასთან რომ ნახავთ. იმედია გალამაზების მაგერად არ დავამახინჯე მანქანა და იმედია ყველაფერი მოუხდა. ნახავთ ხვალ. აბა ჰე. ეგარი დილომ შვიდობის. მეორე დღე ყავას ვიმზადებ, მაგრამ ეძინება. მაგრამ მანქანის ნახვაც მინდა და მაგიტოა და ქესე ადრე. ჯერ მე არ მინახავს, პაპა ჩემ მანახა მარტო გასასვლელი იყო სადღაც უკვე და ამოვა და მერე მეჩავა. მანამდე ყავას დავლევ. შე, ვეღარვით მე უნდა გავიდე, ნახო, უეჭველი. ალბათ ლამაზი გამოვიდა. პაპა ჩემ ამითხარ რომ მომეწონაო. ესე იგი კაია. ლიფტის განათება იმენა ასწორებს რა. აბა ნახოთ. არა კი, და თეთრი უკვე უხდება. იმენა მაგრა გამოიწვა, მაგრა შევდიდა. მგონი შენერი გამოვიდა, რა მე მომეწონა. დამწერთ კომენტარებში თუ რას ფიქრობთ. მადლობა რომ მოყვეთ ამ ვიდეოს ბოლომდე და გამოიწერეთ ახლა თუ ახალი ბრძანდებით, დაალაიქეთ ეს ვიდეო კიდევ უფრო მეტი სახალისო ვიდეოს. სანახავად ვეკნეგრახავ შემდეგში. მადლობა კიდევ ერთხელ ყველას და